საქართველოს პრეზიდენტი ქობულეთის მუნიციპალიტეტის სოფელ კვირიკეში გურამ ჯინჭარაძის ოჯახს ეწვია მიხელ სააკაშვილი ციტრუსის სეზონის შედეგებით დაინტერესდა. მას პინძელმა განაცხადა, რომ წელს 4 ტონა მანდარინი მოკრიფა აქედან, 2 ტონა 40 თეთრად გაასაღა, ნაწილი კი ქობულეთის გადამამუშავებელ საწარმოში ჩააბარა, ნაწილი კი გადაყარა. გურამ ჯინჭარაძის თქმით, საწარმოში ჩაბარებული არასტანდარტული მანდარინის თანხა ამ დრომდე არ მიუღია. პრეზიდენტმა აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროს ციტრუსის realizebis strategia dauzuna. Eta ce mu s-au luat, te-ai licerat, am să-l udebi. Dar ține atât lepșe, te-a hot, s-a șoat, a rugea să am deșelul. Carga ti erit pe zămetia. În Talian, Talian, cum a copilat, sau am mai